მოგესალმებით. Tradiția tormețadze, mixerii studiei Dan Keti, Maga da Alexi, მოგესალმებით. Ჩვენი სტუმარი არის დღეს ბატონი დავით საყვარელიძე, რეჟისორი. Mulțumesc, რომ მომიწვიეთ, ესე იგი. Მადლობა, მოგზაინ. Დიდი მადლობა, მოგზაინ. Მოიცადულ რამოდენიმე დღეს წინ ქონდა პრემიერა, ძალიან უცნაური პრემიერა მე ვიტყოდი 3 ნოემბერს კი. Რამოდენიმე დღეს წინ ხო იყო? Რიგოლეტო რეპეტიციის გარეშე. Tumcai ce ramuri ger concursi din David Scott romosat, patani David iată rep să axalgaz. Ara, ara mărtu axalgaz. Ara, uzdat, uzdat slam de axalgaz. De principiu și axalgaz de bistui s-a tarept, imitoro, șez gudulia, slova neba. Oriata s-a atels dava puzne, s-a cartelus național rope, s-a atașuri s-o pondi romelic, anuitarep s-a mușaos. Să cartul operebis, să opero helonebis, ganuitare baze, gan sa cutrebit, cartuli compozitorebis, tu sari se este. Magaliti avighe, tu cat englisi dan, emitor englisi, isit romaris, sami po Royal Opera House, Covent Gardenita, ikue aris naționalului opera, romelic arana clip mișnelovania. Sa opero istoria și zalien magaris, ce nu bagda, ertertertis sau eteso teatria, tavisi dadgmebit. Განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ ინგლისელი მაერჩიეს ორიგინალის მაგივრად ინგლისურად სრულდება იქ ნაწარმოებები, რაც იწვევს ასე ვთქვათ პრინციპულ განსხვავებას Covent Garden-ში და ამიტომ ყველაზე საინტერესო რეჟისორები, ყველაზე ექსპერიმენტთლიანად არა აბსოლუტურად არ აქვს დაფინანსება, ეს სახელმწიფო დაფინანსება არ აქვს, მაგალითად Covent Garden-ს აქვს ძალიან სერიოზული სუბსიდიები. Holo, ეს არის მთლიანად დამოუკიდებელი, ამიტომ მათი შემოქმედება უფრო საინტერესოა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ იგონებენ სხვადასხვა საინტერესო მომენტებს იმისათვის, რომ მთელი ინგლისი ჩართონ და საქმიანობაში და ფაქტიურად ბილეთების გაყიდვაზე და სპონსორებზე დგას ეს თეატრი და მე ვიტყოდი. Თუ სწორად მახსოვს თქვენი ოპერაში მისვლის შემდეგ operi ce mu sau lei comandam de sama se iată sit, când mi-s lui ce am de că gaz ca o tchmată. Da, ce mu sau lei se iată sit, când mi-s lui ce am de că gaz ca o tchmată. Oriatas odhcels, rodesac mi vedit, se iată și să bam misat, gamoicul, ca nașim, comareuba, ta intereseba, zalien didi, iro, ma ureblisa, ta navicit, swana irit, ca arcemi gamogonebuli, ca bilete mizgat, sistem mari. Poți și teme smogt, uite, tu mă duci la concurs în America, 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 Ketile, moklet, concursul nu s-a operat, concursul e compozitor. Da, rodesat moment sau cu sașoaleba, cam tavi subti, ianuidan, agara, filisop, eristia, ce mi-a dat, ce mi-a dat, ce mi-a dat, საქმიანობის განვითარება, მე მყავს მეგობრები, რომლებიც მეხმარებიან, ერთ-ერთი არის ლუკა გორლერო, რომელიც ჩამოვიდა ორი წლის წინ და ისე შეუყვარდა საქართველოს, დააფუძნა თავისი კომპანიის ერთ-ერთი ოფისი, ანუ თქვათ ჰედ ოფისი აქვთ სხვადასხვა ქვეყანაში, 16 ქვეყანას მოიცავს, ეს არის სერიოზული ბიზნესმენი, იგი იმყოფება თბილისში და მკითხა, რომ რატო არ არის ქართული ოპერები, ესწრება ძალიან ბევრ კლასიკურ ნაწარმოებებს, ისმენდა ჩვენთან და თქვა, რომ რატო არ აქვს ქართველებს ახალგაზრდები, რატო არ წერენ ოპერას და ვიფიქრე მეც, ვიცნობ ძალიან ბევრ ახალგაზრდას, რატო არ შეიძლება და მე გავიღებ თანხასო 10000 ლარს და გამოავლინეთ საუკეთესო საოპერო ნაწარმოები, საუკეთესო კომპოზიტორები, ოღონდ ეს უნდა იყოს 35 წლამდე ახალგაზრდა. Ანუ ეს 10000 ლარი გადაეცემა გამარჯვებულს. 10000 გამარჯვებულს გადაეცემა 10000 ლარი, 26 მაისს დასრულდება დაწერა, ანუ შემოტანა ნაწარმოებებისა, უკვე დიდი ხანია მუშაობ ახალგაზრდა. Ანუ ივლისში გამოცხადდა, ახლა ხანს ჰქონდათ. Და იცით რა, ძალიან რთულია ოპერისა, ამიტომ დროს მოითხოვს და ჩვენს დროში გავწელეთ, შევხვდით უკვე 9 კომპოზიტორმა შემოიტანა თავის და აუცილებელი ფაქტორი გახლდათ ის, რომ ეს ნაწარმოებები უნდა იყოს დაფუძნებული თანამედროვე ქართულ ლიტერატურაზე. Რაც ის ასაკობრივი ზღვარიც რატომ არის 35? ასაკობრივი ზღვარი იმდენად არის, რამდენად ჩვენ ფაქტიურად ხელი უნდა შეუწყოთ ამითი ახალგაზრდას, ხა
Rasakurel, ce nu-i cazul, udidesi compozitori, bida, pleiadam, tele, uprosita, obis compozitori. Dar mi-am spus, ce le-ai visit, tu gada, uhedevca, ertirti, uhedevca, armate, bulite, argi compozitori, vihebeni, mi-am spus, le-ai visit. Rasakurel, tavi, sasakši, zalien, mindudaru, ahalgaz, de bistis, heli, ce mi-ți spui, tu roeha, arsiez liberu, da, ușuat, erti, da, igive, tormetic, li smagali, tat, ertirti, monacile, tormetic, li sandru, nebirdi, romemul, ce mi-o uita, na, canac, hadi, eha, tormetic, li sasakis, compozitori da dau și atu uca gamutul aghiare bolii compozitor armi de a dau să xeu zâlăm beuriu aștepti. Ert categoria și arși izleba i cos chem tis nici nu lovaniaro gamutstes ai am concursis meșe obi da grobdes n-ați armoie bebi chem de gamuitses me uca un David cum ușa oba să arte. Doar din teorie rătăr gamurjul bolii gata uite scenaz. Rasabu, mărdu gamurjul bolii arga dava. Me imi dimac. Sro ikim de n-ați sa interesu n-ați armoie bebi chem oida da sahel da sah sa da sahel zode bebi. Da, iset sa interesul literatura ziaris. Dacă nu bili mati momovali o sa opero na carmoi be piro, me tluiro zalem beuri reisori, ahal gaz de reisori omlic, čem zgoretit gaz, iseni aige benda, shoda shoda teatri scenaze, amaz ga ațo cleben, ta aramartu čuentan, aramit me uke davic gagzavna, ai am ina informații, ina concursam de informații, sa arta și orisul, zalem beuri teatria, dați că bulli englezi, dan dam taure bulli, da, usot, japonii am de, zalem beuri pe ana sa ox, seriozul operist teatrebi, da, se vem țire scene bia, cu aia am operist, romlubic, edzeben, ahal, da, ca numai suh, la care ori tu scene, coco, metropolitan opera și ahal gaz de compozitori sa opera, da, ca numai premiera, anu arsebus, es magaliti, arsebus, alternativul, sirce, es araris, aeseti, mișnulovani, conventional, roedzahian, talian, didi, clasicuri scene bia, es aris experiment, uli scenebi da ძალიან საინტერესო მუშაობა მიდის აი ამ სცენებზე აი ამ პატარა არსებობს ძალიან ბევრი ფესტივალი და ეძებენ არამარტო კომპოზიტორებს არამედ შემსრულებლებსაც და როგორც ვიცი აქ რეგიონში თქვენ გქონდათ საერთოდ ბაქოდან სომხეთიდან ჩამოდიოდნენ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მე ვთვლი რომ საქართველოსში დევს აი ამ საოპერო ხელოვნების გასაღები რეგიონის გასაღები იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად მოახერხეთ ჩვენი vocaluri scolii, ce ni ai momgherle, bist armate, bist romelicari, s-a zorgarit, miahties, ansa cu trebita, uce apet, da, ragaț, bolohane, bita, zalim, birma, adamien, ma gaitana, ce ni saheli, sahartul saheli, s-a zorgarit, amitom, beuri ce am modis, beutana, cu curtier toba, canscoi, bit, scoasa, mezoble, mezobeli, bisaga, naserom, mati megobrevi, mati festivali, momcoi, regisori, agente, birodisa, ce am modian. Iseni regiuns, etnobian, region și mimdinare, procesez, da, amizgamu gauhtit, ce ni zalem nișnelovani, asevi gauhtit regionistis nișnelovani, mi-tu akčamusul, adamene, acnoben, avent, helonebas, europel, da, da, sauler, tidan čamusul, adamenebs, da, picropro, momavali, ce ni geografiuli, economiuri, tu gindas, da, politicuri, nișneloba, aris, aes, strategiuli, momenti, da, esu ne gamovi henot, ce Helovne bășida, mi-amas camovi chem. Bătând dată modeti să concurs tău brunte, da, vinarian concursante bi, da, criteriul mi-a biciert ceva, este națarmoabe. Națarmoabe biciert ceva, vime vor. Sau câte sunt națarmoabe concurs? Sau câte sunt națarmoabe biciert ceva, albați imitrom, esi cineva ar să interesu aramarto țuentuis, anu țuentuis ame gobrotristuis aramet. Îmi adam ian ebistuisat, romlebic, cmnian aset nacar moebeb sa zorgaret. Faktivrat, cem tuis me eseti criterium metu adam, tumca aramak, ceamok alibebuli, eseti mito, șezleba, ahalgazda moitanus, eseti concepția. Romelic, momavali conturi, os momavali sa operu da teatraluri ganuitare. Da, ეს ადამიანები შეერჩა უბრალოდ თვითონ თავისით შემოიტანეს განაცხადები ესენი უნდა იყვნენ საქართველოს მოქალაქეები 35 წლამდე ასაკოკის კომპოზიტორები და ნაწარმოებები უნდა იყოს თანამედროვე ლიბრეტოები სა მომავალი ლიბრეტო უნდა ეყრდნობოდეს თანამედროვე ქართული ლიტერატურა და ვინ შეაფასებს ამ ნაწარმოებს ანუ ჟიურის გამხმარებით ჟიურიში შევა რამდენიმე პროფესიონალი ძალიან ცნობილი ჩვენი კომპოზიტორი რომლებიც ამ სფეროში არიან მე უბრალოდ არ მინდა დავასახელო იმიტომ რომ ეს იანო მაისში იქნება ჟიურის წარდგენა
Rata am upro dațului iqos juri, aseve iknebian gamomtsemlebi, aseve iknebian saavtoro uplebata dațvis saagento, romelic asociatsia, romelic Giga Kobaladze tsarmoadgens, imito ro chven qvela etapze mushaobis, qvela etapze unda kondes es srulqopili tu შეიძლება ასე თქოს პასპორტი მომავალი ნაწარმოებისა შეიქმნას და ამ პარალელურად ლეგალიზაცია მოხდეს ამ ნაწარმოებებისა, იმიტომ რომ შემდეგ შევძლოთ სხვა გამომცემლებს დაუკავშირდეთ, დაუბეჭდოთ და თქვა დაუკავშირდეთ საზღვარგარეთ და არავის საავტორო უფლებები რო არ დაირღვეს აი ამის საშიშროების გამო, აი ესეთი პერმანენტული ხასიათის მუშაობებია, სამუშაობებია ჩასატარებელი. Permanentul revisoris mușau bazero gada uite, terdgeni rigolet, repetiții izgare. Și în ratum ți-a hodit, ai am este extremalul experiment. Robert, ți-a zis cum opera pro conservativul. Nu este așa, ci ți-a zis. Zahan Didi m-a dubat mida, cu enie teritoriu, a pa ata burciula, de strumen, m-a zis, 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 m Veți te bimetki, harmeșini, hoiți te haiți, rigolet, oi seti nați armoa biero, sisxia, coela sau pero, helume bit, ahtova nebu, adamians, da, meci, zepira tuici, conda e tko da admuli, sak ma od karga tuici nut masalas, da, mit hraro, ce mgu ako zerti dre, da, ce mgu ako zerti dre, da, ori dre, tadre, ce am udis, Dirijori, Omer Welberry, Romel Saris, Dres Drobis, RTT Super Wars Clavi, Sao Pero Hello Nebis, Aseve Chamodis, Juan Jesus Rodriguez, Chemiaz RTT Sao Pete și Sem Srulebeli, Da, Chemkos Ahal Gazdebi, Aseve Ramaschik Iladze, Romelic Chamus Chamudia Germanidan, Da, Meut Hariu Ševarciut, Ahal Gazdebi, studentebi, Dava Kaushirutes, Dwars Clavi, Da, Cartoile studentebi, romulii psați momza de bulia, tu eram din germe conda, zoc s-ar conda, n-am gherit, deci în dau iscat sau leba, dau i picrero, are se seti herhebi, s-ar isoru, tanam edru, herhebi, rodesați, repetiții, șezgudui, harge, fantazia, uproghex neba, anu, i kene, iset herhebs, romulii, cu e pacti ura, ce knilia, ai video, magalitate, ecrani, romulii, ce conda, gamuk, e nebuli, ce ukmeni, tu e. Manamde, განათების პარტიტურა უკვე ადრე შევქმენით, რეკვიზიტი შექმნილიყო მოქმედებაც კი ჩვენ მე მივედი შერატონში და ვთხოვე. Აი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები. აა თან ვილაპარაკო თუ ვიმღერო. ვილაპარაკო და მე წავიკითხავ რამდენიმე ფრაზას. აა გუშინდელი რიგოლეტო ერთ-ერთი საუკეთესო მის სპექტაკლებს შორის წერც ლელა ოჩიაური ხელოვნებად წოდნე. Და ასე შემდეგ ანუ შეფასება არის საკმაოდ ისეთ მაღალი. Ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიხარია ლელას ხა ერთ-ერთი საუკეთესო ხელოვნებაცოდნე და თეატრის და რაც ხელოვნებაცოდნეა და ასეთი შეფასება ჩემთვის არის ძალიან ძალიან ანუ შედეგ მაყოფილი ხარ? Შედეგი მაყოფილი ვარ, რა საქმე. Პროცესი იქნებოდა უაღრესად საინტერესო, დარწმუნებული ვარ ეს ერთი დღე. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ის არის რომ ჩემი შემოქმედება შეაფასეს არამარტო ფართო საზოგადოებამ, არამედ იმ პროფესიონალებმა, რომლებთანაც ერთად სცენაზე ვიდექი. Გაგიჟებული იყო ეს როდრიგესი, როგორ მოახერხე ესეო და უბრალოდ ეს არის ალბათ დამეთანხმებით, ეს არის ძალიან დიდი სიყვარული ამ ჟანრის მიმართ რა. Ჩემში არის ეს ბავშვობიდან შემოსული, სულ ყოველას ვეუბნები და ალბათ ყველა მიცის, რომ ოპე საოპერო ხელოვნება ეს არის ძალიან ძალიან ძლიერი ვირუსი. Ეს ვირუსი თუ შეგეყარა, ხამეები არ შეიძლება არ იძინო და მეც არ მაძინებს, არ მასვენებს ეს სიყვარული ამ ჟანრის მიმართ, ასე რომ მითხრათ რომ ერთი საათი გაქვთ და დადგათ თუ არა, ამაზეც რისკიც. Და მე მგონი ყოფილა შემთხვევა, როცა შეზღუდულ დროში დაგიდგავთ არაერთი სპექტაკლი. Შეზღუდულ დროში მქონია სპექტაკლების ესე გამოვალ მდგომარეობაში სპექტაკლების დაგეგმვის და ორგანიზების. Magram, ერთ დღეში მართლაც ის იყო რა, ძალიან
თული საპასუხისგებლო, მაგრამ ხიბლი ქონდა რაღაც და რო გაამართლა ამ ჩემ ჩანაფიქრმა ძალიან მიხარია და ანუ რეალურად პროექტი გაგრძელდება როგორც ვიცი აპირებს იონენ ამ პროექტს. რა არ ვიცი, აი ნახოთ ალბათ. ჯერ ვაგროვებთ ასე ვთქვათ მოლოცვებს. და მინდა რომ ამ შევეხოთ ისეთ საკითხებს. მოდი მეორე შემოთავაზებაზე ვისაუბროთ, რომელიც ასევე მიიღეთ და ეს ეხება უკვე თქვენს არარე ის სრულ კარიერას, სადაც უფრო თამამი ხართ, ეს ეხება თქვენს უკვე მენეჯერულ ალტერ ეგოს, ასე ვთქვათ. ეს იყო რუსთაველის თეატრის მართვის პოსტი, რომელზეც უარი თქვით. ან სხვაობით რიგოლეტოსკენ. Ara, Rigoletto, sau... Ești ce dare mai. Ho, ar, mă, ubraut, ertadeti mi ce mi zile, tu aro, ce mi tu at a este șroma, romel, ce pasta. Nu, politicos se bise pase, bas, mi zalem dit, ura treba, saru akce, veha, bodiși mi da mă uha, to am Adam Ianeps, vinc politica și a isene albat helone, bas, vera pase, vin, dres, hute, bitro, tot. Ise ar amgonia ro kargat iqos sakme me davikitet tkueni interviu Forbes chi sada zalyan zust da stor akcentebs svamt tundas operis martvis kutkhit aseve ise zalyan martivia ra vitsi ro ekha akhali mosuli tavloba mati tsarmomadgenlebi ma ase vtkat politikosebi ais politikosebi romlebis dges ase vtkat khmnian kulturul politikas imat chemi argjerat ubralot ragats pironuli ase vtkat damokidebulebis gamara komarsebos levs umamas politikas verkmnian ararsebobs rogorc eseti kulturuli politika me ubralot archamqalebebula me nu damijerebt khalkhno me nu damijerebt im kitkhvas miubrunda rato tkvit uari a miubio teatris postse ა მე საერთოდ მთელი ხო ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რობერტ სტურას, იმიტომ მისი შეფასება ჩემთვის, ჩემი მუშაობის შეფასება ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე კულტურის მინისტრის, პრემიერ-მინისტრის, თავდაცვის მინისტრის და ყველანაირი მინისტრების დედამიწაზე, იმიტომ რომ ახლა როდესაც რეჟისორი და ამხელა რეჟისორი კი არ შეთავაზობს არამედ პირდაპირ გნიშნავს თავისი საყვარელი თეატრის დირექტორად ეს რაღაც დაფასების ანუ თქვენ გაიგეთ მას მერე დაგნიშნეთ ძალიან ძალიან დიდი მადლობა უთხარ ეს არავითარ შემთხვევაში არ არის რომ მე იმ დასთან არ მინდა ჩემი საყვარელი დასია და იქ ვდგავ სპექტაკლებს რუსთაველში უბრალოდ არსებობს ესეთი რაღაც ცოტა მე ამ სისტემა რომელიც დღეს არსებობს საქართველოში ვარ ამ სისტემის კულტურული პოლიტიკის სისტემის კრიტიკოსი ერთ-ერთი თუ ესეთი არ შეიძლება უფრო მეტიც კრიტიკოს მეტიც ავარ ალბათ ვიბძვი იმისთვის რომ გავაგებინო საზოგადოებას რომ ის რაც დღეს ქართულ თეატრში ხდება ეს არის დამღუპველი ქართული თეატრებისთვის აგერ არიან თეატრწოდნები და შეაფასონ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რა ხდებოდა ქართულ თეატრში არა მარტო ერთი წლის განმავლობაში მე ვიტყოდა შანსი მოგეცემოდათ იქნებ რამის გამოსწორება არა მე მაშინ უნდა და მე არ შევიძლია ვიქცე იმ სისტემის ნაწილად რომელსაც ვაკრიტი კეთ ხო ეს უბრალოდ არა დამაჯერებელი იქნება. მაგრამ შეიძლება შეცვალოთ ალბათ სისტემა, იმიტომ რომ მე თქვენ ინტერვიუები წავიკითხე, სადაც ისემს ჯელოთ. არა, როდესაც ახლა როგორ თუ რა სტრატეგია უნდა კონდეს ქართულ თეატრს და როგორი სისტემისკენ უნდა წავიდეს, იმდენად ეს ჩამოყალიბებული ესა გაქვს შეხედულება ამ ყველაფერზე და ხედვა რომ და ძალიან სწორი ხედვა. იცით ეს არ გეგონოთ რომ ეს მე ვიგონებ ამას. ეს არის საერთაშორისო ნორმები, ერთად ელემენტარული წესებია. და კარგია რომ ეს წესები თქვენ იცით და ეს წესები ბევრმა არ იცის. ამიტომ თქვენ ხართ ალბათ ის ადამიანი, რომელსაც შესაძლებლობა აქვს რაღაცები შეცვალოს. მე როდესაც მიხვალ თეატრში იქ ჩაეფლობი და მქონია ამის გამოცდილება, ჩაეფლობი მიმდინარე პროცესებში, ეს პროცესები და ეს პრობლემები იმდენად ძნელად გადასალახია ამ ეტაპზე. სხვადასხვა მიზეზების გამო რომ მე არ მექნებოდა ის თავისუფლება რომელიც ეხა მაქვს და მიხარია და სიამოვნებს ამ ეს თავისუფლება უბრალოდ ეს არ არის მოკლედ თქვენ მაინც უფრო ხელოვანი ხართ და ალბათ ის საქმე უნდა აკეთოთ რასაც აკეთებთ. არა, რუსთაველის თეატრის დღეს რუსთაველის თეატრში მუშაობა მოითხოვს 24 კი არა 30 საათიან შრომას. რუსთაველის თეატრი არის ჩემი საყვარელი თეატრი, მაგრამ საოპერო ხელოვნებისთვის მე 30 კი არა 68 საათს გავამართავ. მაგრამ დრამატული თეატრისთვის დღეს არსებული სიტუაციით ვერ მივცემ თავს უფლებ. არ მექნება, იცით ეს ფანატიზმამდე უნდა იყოს სიყვარული, რომ იქ მთელი ენერგია ჩარდო. მე ამ ეტაპზე მართლა არ მაქვს ეს ფანატიზმი დრამატული ხელოვნების მიმართ, იმიტომ რომ თუ გაქვთ ოპერის მიმართ და თუ ხომ
არ უნდა ველოდოთ, რადგან არ გინდათ ანუ სისტემაში ჩართვა, როგორც თქვენ ამბობთ, რაღმე კერძო საოპერო სივრცეს, რომელსაც თქვენ პირადად დაა. აი, ჩემი მიზანია, რომ ჩამოვაყალიბო კერძო რასაკვირველია თანხებთანაა დაკავში, მაგრამ პატარა მასშტაბის საოპერო თეატრი, სადაც განვახორციელებ ჩემი იდეებს და სადაც იქნება რაღაც საუკეთესო ახალგაზრდული ძალები, ასე ვთქვათ, მობილიზებული. ამისთვის შემიძლია არ ვიძინო, მაგრამ დღესდღეობით დრამატულ თეატრში რაც ხდება, იმდენად არ მინდა ასოცირება იყოს ჩემი ასოცირება აი ამ ხელოვნებასთან. დღეს უბრალოდ მაპატიებს მცხენია, რომ ვარ ქართული თეატრის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი ისეთ დაბალ დონეზე. აი, როგორც ქართული ფეხბურთი რა. დღესდღეობით ესეთ მდგომარეობაში არ მინდა, რომ მე ვიდგე ქართული ფეხბურთის გავუშვათ გვერდზე. აი, ზუსტად იგივე დონეზე დღეს თანამედროვე ქართული თეატრი. ძალიან დიდი მადლობა. გვაპატიეროთ ეს სწრაფად. გვინდა და რომ ყველა საკითხს შევხვებოდით, რაც გვაინტერესებს და თანამ ეთერში შემოვიდოდით, საუბრობდით ოპერის თეატრის ფასადზე დამონტაჟებული კონდენციონერებზე და მგონი ეს ერთ-ერთი ისეთი ილუსტრირება ქართული კულტურული პოლიტიკისადმი დამოკიდებულების. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ შევეცდებით, რომ ვისაუბრობთ ამ თემებზე, აუცილებლად მოგიწევთ კიდევ და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე ბოდის უხდი იმ ხალხს, ვინც თუ ვინმეს გული დაუწყვიტა ჩემ დაუშვათ აი ამ თეატრის კრიტიკით, თანამედროვე აუცილებელია მგონი კრიტიკა. იმიტომ აკრიტიკებს, რომ რეალურად გვაწუხებს ეს პრობლემა და ისეთი ფაქტია ამერიკაში, ვინც კი არის, თქვათ, წარმატებული ხელოვანი, ყველა აკრიტიკებს ამერიკას. იმიტომ აკრიტიკებ, რომ გაწუხებს. დიდი მადლობა, დათო, ჩვენ კიდე დავუნდებით ძალიან მალე. დიდი მადლობა, დათო.